სოფელ ყარატუბანში, სადაც მარიამობის ღამე სამი ახალგაზრდა მოკლეს ბრალდებული სახლთან დილიდან ხმაური იყო. სამართალდამცავები გარდაცვლილების ოჯახის წევრებისა და ახლობლებისგან მკვლელობაში ბრალდებულის მამის დაცვას ცდილობდნენ. 74 წლის ტიხონე კუბლაშვილი მას შემდეგ რაც დანაშაული მოხდა და სოფელი დაატოვებინეს, საკუთარ სახლში გუშინ ღამით პირველად დაბრუნდა. ადგილობრივები ყარატუბნიდან მის გასახლებას მოითხოვდნენ. რა იქნებათ რომ წაიდეს ეს კაცი? ორი თვია ხმა არ მოგვიღია შვილო. არ შეიძლება რომ გაათვრიო. არავინ არ შეგვიწუხებია ორი თვია. არ მოგსოფელში, ეს არის ფოდგეთატრული. სოფელმა კუბლაშულების ყარატუბნიდან გასახლების მოთხოვნით წერილობით ადიგენის რაიონულ სამართველოსაც მიმართა. დღეს კი ბრალდებულის მამასთან იმის სათქმელად რომ სოფელი მშვიდობიანად დატოვოს ნათესავები შეაგზავნეს. თუმცა ვიდრე კუბლაშულის ახლობლები პასუხს გამოიტანდნენ, სოფელში ადგილობრივები სამართალდამცავებს დაუპირისპირდნენ. ეს მას შემდეგ მოხდა რაც ერთ-ერთი გარდაცვლილის მამა შეუძლოდ გახდა და მასთან სასწრაფო დახმარება გამოიძახეს. ახლობლებმა შეძლეს ტიხონე კუბლაშვილის დარწმუნება იმაში, რომ ან სოფელი უნდა დატოვოს და უკან აღარასდროს დაბრუნდეს. დაველაპარაკე როგორც ნათესავი, როგორც სოფლის წარმომადგენელი. გავაცანი ხალხის აზრი, ჯერ უარობდა, არაფრით სადმე წასასვლელი არ მაქვსო. მუხლმოდრეკილი დავიჩოკე მის წინაშე, ისე დავიმცირე თავი მკვლელის მამის წინაშე. გეხვეწები ნათესაობით, დობით, ყველაფრით მეუთხარი, დატოვე სოფელი და წადი. კიდე უარი იყო, კიდე ლაპარაკი წავიდა და მერე ბოლოს დაგვთანხმდა. გამიყვანონო. გამიყვანო წასასვლელი, მე არსად არ მაქო, მეუთხარი მთავრობა გიპატრონებს, მერე კიდე პოლიციაც ჩაერია. ტიხონე კუბლაშვილს საკუთარი სახლი სამართალდამცავების დახმარებით მალევე დაატოვებინეს, თუმცა ის თუ სად იმყოფება ბრალდებულის მამა უცნობია.